მე ხომ დაგპირდით, ჩემი შვილები თუ მომცემდნენ იმის შესაძლებლობას, ლეჩხუმში მაქსიმალურად შევეცდებოდი საინტერესო ადგილები მეჩვენებინა თქვენთვის. და ერთ-ერთი მათგანია სოფელ ღვირიში მდებარე ზანდურის სახლი. ზანდური და მახა ხომ გახსოვთ უძველესი ქართული ხორბლის ჯიშებია. ტიპური ლეჩხუმურიო და მთელი თავისი ატრიბუტიკით. ზანდურის სახლი. ესეც ყვავილებისგან დაწერილი ლეჩხუმი. თეკლა მისთვის სასურველ ადგილს მიაგნო. ესეც პურის თავთავი. ყველაზე ძალიან ამ ოთახში რა მომეწონა იცით? ჭერი. აი, ნახეთ რა ლამაზია. აბა. დორიჩარი. ესე იგი, სადაც დავინახავ ნარდს ხელები თავისი გამირბის ათამაშოთ. ესეც ლეჩხუმური მარანი, თავისი ჭურებით, თავისი ორშიმოებით, თავისი ღვინით, ცოლიკაური იქნება სავარაუდოდ და რაც მთავარია, მისი უდიდებულესობა საწნახელი. და რა თქმა უნდა, ლეჩხუმური ბუხარი. როგორც ჩანს 1934 წელს გაუკეთებიათ ეს ბუხარი. მე კიდათ არ მიყვარს უთოები, მაგრამ ნახეთ როგორი უთოები გქონია. ნახშირს ჩაყრიდნენ და აუთოებდნენ.